არაფერი მინდა. აი მე წავიდე და ჩემ ქმაშვილს მივუტანო ამბავი, რომ ტანჯვაში აღარ დავტოვე ჩემი საქართველო. როგორ ბრძანდებით? რა ვიცი, შენ კი გენაცვალე. ჩვენებიც შემოვლენ, კარგით? ყველანი. დედა მობრძანე. გენაცვალე, შენ გენაცვალე, შენ ვაჟკაცობა, თქვენ სულ ყველას გენაცვალე. თუ უნდა გავიმარჯვოთ მითხარით, რომ ვიცოცხლო, მე ძალიან საშიში დაავადებას ვიბრძვივარ. მე ანემია მქონდა შვილის დაყოფის მერე არ მივაქციე ყურადღება. დონორები შვილო 90 გამეხდა თითო დონარი. არ მოვითხოვ მე ჩაცმას და ხურვას. არაფერი მინდა. აი მე წავიდე და ჩემ ქმაშვილს მივუტანო ამბავი, რომ ტანჯვაში აღარ დავტოვე ჩემი საქართველო. იქნება გვეშველოს შვილო. იქნება მე ჩემი შვილის წიგნები და ის არ გავყიდო და მქონდეს ჩემი პენსიის შესაძლებლობა და რაღაცა ვიღაცასთან გავიქცე და მომეშველოს. მართლაც ვამბობ თუ არა? ჩემი ასაკის ხალხი ყველა ამას მოითხოვს. გონია არა? ეშინია ზოგ გამო მე არ მეშინია, რიგაც უნდა მეშინოდეს. გახედეთ ჩემ შვილს 34 წლისა უკვე არა მყავს. მეუღლე გარდაეცვალა და სოციალური შეუწყება. სოციალური წამართვი შვილო ვერ ვჯიროდე. მერე ვუთხარი ჩემ თავს, ნუ თუ მე ვაგონის მათხოვარი ვარო, ჩემ კუთვნილ გაუბედურებული, აი რა მაქვს ისეთი შვილო, რომ მე არ მეკუთვნოდეს. აღარ ვეძებ, აღარც ეგ მინდა შვილო. ერთი ნატრო მაქვს, რომ მოდით თუ მოსასვლელები ხართ, ნუ აგვიანებთ, ცოდონი ვართ, შეგვიბრალეთ. მართლაც ვამბობ? მოდი, მოდი, თქვენისთან ახალგაზრდები, აბა ნახე, რომელი ხართ ნაკლები? რომელს არა გაქვთ უნარი იმისი, რომ გააკეთოთ ის, რაც რო ქვეყანას უნდა. ხომ შეიძლება ცოტა ხანი დაწყნარებული ვიჯდე და არ ვიფიქრო. ხვალ რომ ეს დამჭირდეს რა ვქნა, ვის მივაკითხო. რომელი ჯგუფის სისხლი გაქვთ? პირველდადებითი. მე რო ვიყო თქვენი დონორი, მე ვარ ხოლმე დონორი და მე ჩემს ნომერს გაგიტოვებთ. აქ ხო შეიძლება დავწერო ჩემი ნომერი? ხო. მე ჩემს ნომერს დაგიტოვებთ და აი მანდარა. აბა მითხარით სად დავწერო? აი ამაზე დამიწერე. არა, წიგნს ხო არ იმას, აი ბუკლეტზე დაგიწერთ. ხო. აი ბუკლეტზე დაგიწერთ, ერთი თვის შესამჩნევად რო იყოს, აგერ დავწერ. აი აქ წერია ჩემი ნომერი. ხო დედო. მგონი რომ უნდა მოხვიდეთ. მე იმედი მაქვს. ჩვენ ვიბრძოლებთ. უნდა წამოყვიდეთ. ვსო, მეტი არაფერი. ჩემი ძმა ეგ არის. ვინა ვიქით მენაცვალე. მე ბედნიერად და იმედიანად იყავით. დაიხარეთ..